კიდევ ერთხელ ღმერთმა ნათელში ამყოფოს მისი ლამაზი სული და რაღა თქმა უნდა მე ემიგრანტ დედას ქეთო ბოჭორიძეს არ ვიცი გამძლეობის მეტი ქეთო არ ვიცი რა გისურვო და მინდა რომ იცი რა არის ძალიან დიდხანს მინდა იყო იმიტომ რომ შენი შვილი საფლავზე იყო მოუარო მას და დარწმუნებული ვარ ზემოდან ჩვენი პირადი მფარველი ანგელოზია მეთქი ესე ვამბობ ჩემი ნიკასი მარისი ეს უყვარდა შოთას და აკაპელაში ანუ მარტო ერთ დროდ შევასრულებ რა რომ ნიკა? ჩემ შოთას არ მოვიწყდება ერთ სიმღერა ერთად ვიმღერეთ თქვენ. დედიკომ ერთად ვიმღერეთ ჩვენ მე და შოთამ და ინდის ფერია სოფელი თანდათან უფრო ბინდება რა არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება რა არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება ჩვენს ნასახლარზე ოდესღაც ბალახია ბინდება რა არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება ჩვენს ნასახლარზე ოდესღაც ბალახია ბინდება იმასაც მოკლე და უნონია ვის გრძლად ეგონა იარა თოფს ჟანგი შეჭამს ჟანგს მიწა კაცის გულს დარდიარა მოვა სიკვდილი უჩინო ერთ წამშია ყაპყრის იარა ჩვენ რასაც ავიღებთ იმ ქვეყანად სხვას არა წაუღიარა მოვა სიკვდილი უჩინო ერთ წამში აყვრის იარა ჩვენ რასაც ავიღებთ იმ ქვეყანად სხვას არა წაუღიარა ლექსო ამოხვამო ხერო თორო იქნება რო ყვდებოდე და შენ კი ჩემა და სახსოვრა და საქავს არ რჩებოდე მოვა შენ ჩემ ბრატორები ფანადურის ხმაზე და მომღეროდნენ სახალო არ დაინგრეოდე ცოლო არ გაიტყობდებოდე შენ ჩემო საფლავის ქვაბო ცლემრით არ დასველდებოდე სახალო არ დაინგრეოდე ცოლო არ გაიტყობდებოდე. დიდი მადლობა ნიკა გიორგაძეს და შოთიკო ბოჭორიძემ. შოთო ჩემო ძმაო. შოთიკო ბოჭორიძემ ჩემი ნახევარი გული წაიღო და არა მარტო ჩემი, ალბათ აი ცოტა ძალიან ემოციურია ხოლმე აქ მოსვლა და აი რო ვდგები რეალობის წინაშე, ჩემთვის ყველაზე მძიმეა აქ მოსვლა. და დიდი მადლობა ყველა ემიგრანტს თუ არა ემიგრანტს და ღმერთმა ნათელში ამყოფოს მისი ლამაზი სული, ჩემო სულნათელო, ვერასდროს ვერ გავიჯერებ და არასდროს არ გავიჯერებ და შენ ჩვენს გვეტით აღარ ხარ. არ უნდა ჩემს გონებას აჯერება. დიდი მადლობა ყველას ნახვამდის და მადლობა ნიკა გიორგაძეს. დავისვენეთ ერთ სიმღერა. რომ.